ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თანახმად, ხანგრძლივი სამუშაო საათები წელიწადში ასობით ათას ადამიანს კლავს. აღნიშნული კვლევის მიხედვით 2016 წელს ხანგრძლივ სამუშაო საათებს მსოფლიოს მასშტაბით 745,000 მოქალაქე ემსხვერპლა. დაკვირვება შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მონაწილეობით ჩატარდა. სპეციალისტების განმარტებით ამ მხრივ ყველაზე მძიმე მდგომარეობა სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიასა და წყნარი ოკეანეში ის დასავლეთით გამოიკვეთა. კვლევით დადგინდა, რომ კვირის განმავლობაში 55 საათზე მეტი მუშაობა ინსულტის რისკს 35%-ით, გულის დაავადებების შედეგად გარდაცვალების რისკს კი 17%-ით ზრდის მათთან შედარებით, ვინც კვირაში მხოლოდ 35-40 საათი მუშაობს. ხანგრძლივი სამუშაო კვირით გამოწვეული პრობლემებით გარდაცვლილთა უმეტესობა შუახნის ასაკის ან უფრო სიკაცია. კვლევა კორონავირუსის პანდემიის პერიოდს არ ითვალისწინებს, თუმცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ტენდენცია აღნიშნული ფაქტორის გამო შეიძლება გაუარესდეს. სპეციალისტები შიშობენ, რომ დისტანციური მუშაობის პოპულარობა ამ ტემპს გაზრდის. გვაქვს იმის მტკიცებულება, რომ საყოველთაო ლოკდაუნის დროს სამუშაო საათების ხანგრძლივობა დაახლოებით 10%-ით იზრდება. განმარტავენ ჯანმოში.